ეპიცენტრია. გიორგი მარგულაშვილის ფიცის დადების ცერემონიას 50-ზე მეტი ქვეყნის წარმომადგენელი დაესწრება უკვე საქართველოს შეიმყოფება ლიტვის პრეზიდენტი, თუმცა უცხოელ სტუმართა უმეტესობა დღეს 12 საათამდე ჩამოვა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში, უკვე დაეშვა ყაზახეთის, აზერბაიჯანისა და შეერთებული შტატების დელეგაციათა თვითმფრინავები. Tamar Bubashvili გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში აეროპორტიდან. Tamar, თუ გაკეთდა პირველი კომენტარები აეროპორტში და კიდე ვისელიან დღეს თბილისში? Უცხოელ დელეგაციების წარმომადგენლებს კომენტარები აეროპორტში არ გაუკეთებიათ. Ამ წუთებში თქვენ ალბათ კაცი ხედავთ, რომ თბილისის საერთაშორისო აეროპორტში უკვე დაფრინდა აზერბაიჯანის დელეგაციის თვითფრინავი. დელეგაციას ხელმძღვანელობს აზერბაიჯანის პრემიერ-მინისტრი, ქართული მხრიდან კი აზერბაიჯანის დელეგაციას ვიცე-პრემიერი და ასევე ენერგეტიკის მინისტრი კახაკალაძე, ასევე საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები დახვდნენ. Სწორედ აზერბაიჯანის პრემიერ-მინისტრი თან გამართავ დღეს კახაკალაძე ორ მხრივ შეხვედრებს. Რამდენიმე წუთის წინ კი თბილისის საერთაშორისო აეროპორტში თურქეთის დელეგაცია დაჯდა. დელეგაციას ხელმძღვანელობს შრომისა და სოციალური უსაფრთხოების მინისტრი. Თურქეთის დელეგაციას ქართული მხრიდან საგარეო საქმეთა სამინისტროსთან ერთად ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგენკო დახვდა. Რამდენიმე საათის წინ უკვე ჩამოვიდა საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენლები. დელეგაციას ხელმძღვანელობს ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტო, ასევე თბილისში იმყოფება ამერიკის სახელმწიფო მდივნის თანაშემწე თომას მელიაც. დღეს პირველი დელეგაცია, რომელიც საქართველოში თბილისის საერთაშორისო აეროპორტში და იყო ყაზახეთის პრემიერ-მინისტრი, ასევე როგორც უკვე გითხარით, ამ წუთებში თქვენ ალბათ ხედავთ კაცში, რომ თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ჩამოვიდა აზერბაიჯანის დელეგაციას, მას კახაკალაძე დახვდა. Ხელოვანი დღეა, მინდა მიულოცო სრულიად საქართველოს. ფაქტიურად პირველად მოხდა ის, რომ მშვიდობიანი გზით მოხდა ახალი პრეზიდენტის არჩევა, ხელისუფლების გადაცემა. ეს არის ნამდვილად ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების დამსახურება, ქართული ოცნების დამსახურება. რაც შეეხება გეგმებს, მოგეხსენება, ჩვენ მთავრობა ძალიან რთული ერთი წელი ჰქონდა, ფაქტიურად ეგრეთ წოდებულ კოჰაბიტაციის რეჟიმში გვიწევდა მუშაობა, მაგრამ 27-ში ბატონი გიორგი მარგველაშვილის გამარჯვებით ეს კოჰაბიტაცია დასრულდა და ყველაფერი გაკეთდება ერთიანი ძალისხმევით ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ხალხის საკეთილდღეოდ. საქართველოში სულ 53 უცხოური დელეგაცია იმყოფება, მათგან პრეზიდენტი არის მხოლოდ ერთი. ლიტვის პრეზიდენტი საქართველოში გუშინ ჩამოვიდა. დღეს ასევე 12 საათისთვის თბილისში ელოდებიან ასევე უკრაინის დელეგაციასაც და უკვე ამით დასრულდება უცხოური დელეგაციების მიღება. დელეგაციის წარმომადგენლები დაესწრებიან გიორგი მარგველაშვილის ინაუგურაციას უკვე ფიცის დადების შემდეგ კი, როგორც პრეზიდენტთან, ასევე სხვა მაღალი თანამდებობის პირებთან ორ მხრივ შეხვედრები გაიმართება. დელეგაციის წარმომადგენელთა ნაწილი საქართველოს დღეს საღამოს დატოვებს, ნაწილი კი იმის მიხედვით, თუ რა სახის შეხვედრები ექნებათ, უკვე საქართველოს ხვალ დატოვებენ. Მადლობა, თამარ ბუბაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში აეროპორტიდან, სადაც უცხოელ სტუმრებს ხვდებიან და ყველა მათგანი ინაუგურაციაზე იქნება დღეს.